სამუშაოების მიმდინარეობას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაიხსნას მოქალაქეებისთვის თბილისის იუსტიციის სახლის მისაღები დიდი დარბაზი და ეს სამუშაოები იყოს ხარისხიანი. ხარისხიანში იგულისხმება ის, რომ მოქალაქეთა დარბაზზე პირდაპირ კიდია ის ეგრეთ წოდებული ფოთოლი, რომელიც სახურავის ნაწილია და თუ არ ვიქენ დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენს მოქალაქეებს არაფერი დაემუქრებათ, როდესაც ისინი იქ შევლენ, რა თქმა უნდა, მანამდე ვერ გაიხსნება ეს დარბაზი, მაგრამ დღევანდელი სამუშაოები აჩვენებს, რომ ხელოსნებმა, ინჟინრებმა, ჩვენმა კონსულტანტებმა ძალიან კარგად იმუშავეს ხარისხიანად და მე შემიძლია ვივარაუდო, რომ აპრილის პირველ ნახევარში უკვე ჩვენ მზად ვიქნებით, რომ დარბაზი მოქალაქეებისთვის გავხსნათ. რაც თორია აღმოჩნდა, რომ თუკი ჩვენ მანამდე ვიცოდით, რომ მშენებლობები წინა ხელისუფლების დროს მიმდინარეობდა უხარისხოდ, აი ზოგადი ცოდნა გქონდა. ეხლა უკვე ვიცით დეტალები, რომ ის ფიბროცემენტის ძალიან მძიმე ფილები, რითაც არის ეს სახურავი შეფუთული, თურმე დაუმაგრებიათ იმ ნახაზების საწინააღმდეგოდ, იმ ადგილას, სადაც მართლაც გაფუჭდა შემდეგ, რა ნახაზებიც იტალიურ კომპანიას ჰქონდა მოტანილი შემკვეთისთვის. და ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ეჩქარებოდათ ადამიანების უსაფრთხოების ხარჯზე. ჩვენი მიდგომა არის აბსოლუტურად განსხვავებული და მე მართლაც კმაყოფილი ვარ, რომ მთლიანად მუშების, ხელოსნების, ინჟინრების გუნდი იზიარებს იმას, რომ უნდა შეკეთება მოხდეს და სამუშაოები ჩატარდეს პირველ რიგში ხარისხიანად. გაიხსნება და აღდგება სერვისების მიწოდება ამ შენობაში. რაშიც ბუნებრივია ჩვენს დაინტერესებულები ვართ. მთავარი პრობლემა, რომელიც ამ შემთხვევაში არსებობს, ეს არის, რომ ამ შენობას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემა და მიმდინარეობს ამის აღმოფხვრა იმისათვის, რათა ჩაითვალოს, რომ ეს შენობა საბოლოოდ ვარგისია ექსპლუატაციისთვის.